ჩვენ სახელმწიფოში, საქართველოში კანონის უზენაესობა უნდა დამკვიდრდეს. კანონის უზენაესობის დამკვიდრება ნიშნავს იმას, რომ კანონის წინაშე თანაბარი უნდა იყოს უკლებრივ ყველა ადამიანი, მიუხედავად მისი სოციალური თუ ეკონომიკური მდგომარეობისა, რელიგიური აღმსარებლობისა თუ ეთნიკური წარმომავლობისა, სექსუალური ორიენტაციისა თუ პოლიტიკური შეხედულებისა. გარდა ამისა, კანონის უზენაესობის დამკვიდრდება ნიშნავს იმასაც, რომ კანონის წინაშე თანაბარი უნდა იყოს ადამიანი, სახელმწიფო და საზოგადოება. Და არც ერთ ადამიანს ან ინსტიტუტს არ მიენიჭოს უპირატესობა, მიუხედავად მათი ეკონომიკური მდგომარეობისა, რეალური ძალაუფლებისა თუ გავლენისა. ჩვენ კანონმდებლებს უნდა გვახსოვდეს, ყველა ფეხის ნაბიჯზე უნდა ვიცოდეთ, რომ თუ სახელმწიფოში შესაძლებელი გახდა რაიმე ჯგუფის, რაიმე უმცირესობის უფლებების დარღვევა, მაშინ ასეთ სახელმწიფოში შესაძლებელი დასაშვები და მეტიც გარდაუვალი გახდება მთავარი უმცირესობის უფლებების დარღვევა. და ეს მთავარი უმცირესობა კი არის ერთი ცალკეული ადამიანი, ანუ ყოველი ჩვენგანი. დიახ, ყოველი ჩვენგანი არის ერთი ადამიანი და ის უკიდურეს უმცირესობაშია ყოველთვის, რომელ უმრავლესობასაც არ უნდა ეკუთვნოდეს ამა თუ იმ მომენტში. ამიტომ კარგად უნდა გავიგოთ, რომ ყოველი ჩვენგანი უმცირესობაა, რადგან ერთია და ერთადერთი. თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფოს მთავარი ღირებულება კი არის ეს მთავარი უმცირესობა, ეს უკიდურესი უმცირესობა, ანუ ყოველი ჩვენგანი. და თუ ასეთ სახელმწიფოს ვაშენებთ, მაშინ ძალიან კარგად უნდა გავიგოთ, რომ თუ სახელმწიფოში იწყება რაიმე უმცირესობის უფლებების დარღვევა, მაშინ ამით იწყება ყოველი ჩვენგანის უმცირესობის უფლებების დარღვევა. იქნებ მართლა ვინმე სურჩევნია ისეთ სახელმწიფოში ცხოვრება, სადაც ადამიანი უფლება აყრილი და მეორე ხარისხოვანი არსებაა. ასეთებს ვეტყვი, რომ იქ სადაც ადამიანს მეორე ხარისხოვანი როლი აქვს მინიჭებული, ასეთ სახელმწიფოში ტოტალიტარული სახელმწიფო და ჩაკეტილი იდეოლოგიზებრებული საზოგადოება ვითარდება. და ვისაც ასეთ სახელმწიფოში უნდა ცხოვრება, სწორედ ის დაიწყებს უმცირესობების ძიებას, რათა უმრავლესობის სახელით შეულახოს მას თანასწორობის უფლება. მაგრამ რადგან ჩვენ თავისუფალ სახელმწიფოს ვამკვიდრებთ, ამიტომ კარგად უნდა გავიაზროთ, რომ ყოველი ჩვენგანის და ნებისმიერი უმრავლესობის უფლებები დამყარებულია უმცირესობების უფლებებზე. დიახ, დამყარებულია უმცირესობის უფლებებზე. და თუ ამ სახელმწიფოში შესაძლებელი გახდა უმცირესობების უფლებების დარღვევა, ამით დაიწყება ყოველი ჩვენგანის უფლებების დარღვევა. ცივილიზებულ, დემოკრატიულ სახელმწიფოში ჯგუფის წევრების რაოდენობა არანაირად არ ნიშნავს უპირატესობას მისი წევრებისათვის, რადგან ჩვენ ყოველთვის და ყველგან თანაბარი ვართ კანონის წინაშე, თანაბარი ვართ ჩვენი თავისუფლების და პასუხისმგებლობის წინაშე. თავისუფლება და პირადი პასუხისმგებლობა არ იყო საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირი არ უშვებდა განსხვავებული ადამიანების არსებობას და ყოველმხრივ ებრძოდა მათ. ვისაც დღესაც საბჭოთა კავშირი ენატრება, ან დღესაც რუსეთისკენ უჭირავს თვალი, მათ გასაგონად ვიტყვი, რომ საბჭოთა კავშირი საშინელება და ბოროტება იყო ორი ძირითადი მიზეზის გარდა. ჯერ ერთი, საბჭოთა კავშირმა მოსპო და გაანადგურა ქართული და არამარტო ქართული საზოგადოების საუკეთესო ნაწილი, და მეორეც, საბჭოთა იმპერია, რომელიც რუსეთის იმპერიის სამართალ მემკვიდრე იყო, მეთოდურად ნერგავდა და გრძალავდა დამოუკიდებელ აზროვნებას, დამოუკიდებელ არჩევანს და დამოუკიდებელ მოქმედებას. ადამიანებს სხვისი ნაფიქრალით უნდა ეფიქრათ, სხვისი არჩევანით უნდა ეხემძღვანელათ და სხვისი მითითებით უნდა ემოქმედათ. ამ პოლიტიკამ საკმაოდ სამწუხაროდ ნაყოფიერი ნიადაგი შექმნა, რადგან
ადამიანებს ზოგ ადამიანს მოუხსნა პირადი პასუხისმგებლობის გრძნობა და სწორედ ასეთ ადამიანებს თუ დღესაც არსებობენ ჩვენ შორის რომლებიც იტყვიან რომ მე არ ვიფიქრებ ვინმე სხვა არსებობს სხვა გადაწყვიტავ შენს მაგივრად და სხვა იმოქმედებს და მე მას მხოლოდ ბრმად გავყვები ასეთი ადამიანები უარს ამბობენ საკუთარ თავისუფლებაზე და საბოლოო ჯამში ქვეყნის თავისუფლებასაც უქმნიან საფრთხეს. ამიტომ მე არ მჯერა, რომ ჩვენ შორის იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც მზად არიან უარი თქვა საკუთარ თავისუფლებაზე და თავისუფალ აზროვნებაზე. არ მჯერა იმიტომაც, რომ აქ ამ ქვეყანაში დაიბადა ვაჟა ფშაველა, ყველაზე თავისუფალი ადამიანი თავისუფალი აზროვნებაში. ვაჟა ფშაველამ თავის გენიალურ პოემაში „ალუდა ქეთელაურში“ გვითხრა ერთი ფუნდამენტური სიბრძნე, რომელსაც თანამედროვე სამყაროში ვერსად გაექცევი და ვერსად დაემალები. მან გვითხრა, რომ ადამიანისთვის ღირსებაა მთავარი და როდესაც შენს გვერდით სხვა ადამიანს ღირსებას ულახავენ, ვინც არ უნდა იყოს ეს ადამიანი, მტერი რომ იყოს, შენი მისი ღირსების შელახვა, შენი ღირსების შელახვა, ხოლო ასეთი საზოგადოება თვით კმაყოფილ ჯოგად გადაიქცევა და კაპიკია მისი ფასი. სწორედ ამ ღირებულებებს ეფუძნება ქართული ტრადიციების საუკეთესო ნაწილი. სწორედ ამ ღირებულებებს ეფუძნება ქართული კულტურა და ამიტომაც არის იგი ევროპული. სწორედ ამ ღირებულებებს ვეყრდნობოდით ჩვენ, როცა წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც ბევრი ჩვენგანი საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად იბრძოდა, ჩვენ ვამბობდით, რომ ჩვენ სამშობლოს დაპირისპირების ასპარეზად კი არ გადავაქცევთ, ჩვენს ოპონენტებს ისე კი არ მოვექცევით, როგორც ისინი შესაძლოა იმსახურებდნენ, არამედ ისე, როგორც ამას საქართველო იმსახურებს. ხო და საქართველო იმსახურებს, რომ იყოს თავისუფალი, ცივილიზებული ქვეყანა. და კიდევ, ჩვენ თავგანწირულად ვიბრძოლეთ და გავიმარჯვეთ. ეხლა თავდაუზოგავად უნდა ვიმუშაოთ და თუ საჭირო გახდა თავიდან ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ევროპული დემოკრატიული ქვეყანა, რომ საქართველოში დამკვიდრდეს კანონის უზენაესობის, უდანაშაულობის პრეზუმფციის და კანონის გარდუვალობის პრინციპები, რომ ყველა ერთი იყოს კანონის წინაშე და არ მოხდეს ადამიანების დაყოფა, დახარისხება, დისკრიმინაცია რაიმე ნიშნით, რომ თავისუფალ საქართველოში თავისუფალმა ადამიანებმა იცხოვრონ, თავისუფლებმა სხვადასხვა ფობიებისგან, შურისძიების გრძნობისგან, ღირსების მქონე, თანაგრძნობის და პატიების უნარის მქონე ადამიანებმა, რომლებიც ისე დაიცავენ მათგან განსხვავებული ადამიანების ღირსებასა და უფლებებს, როგორც საკუთარს. და კიდევ, ჩვენ ვიბრძოდეთ და გავიმარჯვეთ იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ადამიანი საქართველოში და გადავარჩინოთ ადამიანი ადამიანში. მადლობა. მადლობთ.